მომილოცავთ 2010 2011 11 სასწავლო წლის დასრულებას და სანგარიშო აი ამ სასწავლო წლის სანგარიშო კონცერტს გახსნილად ვაცხადებთ. კონცერტს გახსნის გუნდი, გუნდის ხელმძღვანელი ნინო მარტინელი. შეგვისურვებით დაკოტევიშვილის სიმღერას მხიარული შამხარაშვილი ევა, მესამე კლასის მოსწავლე, რომელმაც ორივე კონკურსში მიიღო მონაწილეობა და საერთოდ ესეთი პირობაა, რომ გამარჯვებული ბავშვები იღებენ მონაწილეობას გალა კონცერტზე. ანუ ვინც გაერო პირველი ტური, მეორე ტური წარმატებით, ისინი იღებენ მონაწილეობას გალა კონცერტზე. და ეს ბავშვები ყველანი ოთხივენი დაჯილდოებული არიან შესაბამის დიპლომებით და პრიზებით. წარმოგიდგენთ, პირველ მაგალითს ეს არის შამხარაშვილი ევა, მესამე კლასის მოსწავლე, სამგერინო კლასის მოსწავლე, პედაგოგი ნათი ახიზანიშვილი, რომელმაც აი ეს მეოთხე რესპუბლიკურ კლასიკურ მუსიკის კონკურსში არის გალა კონცერტის მონაწილე და შესაბამისად აი ამ კონკურსის დიპლომატი. მეექვსე კლასის მოსწავლეს გიორგი მოკვანიას. ბავშვთა მოზარდა კლასიკური მუსიკის მეოთხე რესპუბლიკურ ფესტივალში იპოვეშენი ვარსკვლავი ლაურეატის წოდების მოპოვებისათვის ცხედის მუნიციპალიტეტის კულტურისა და სასპორტო დაწესებულების გაერთიანების გენერალური დირექტორის ბატონ ქოჩა ხანდაძის სახელი მინდა გადმოგცე გიორგი ეს გაზმობის სიგელი. Gracias.